გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკუფე ეგრიშვილი ვარ. დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად ყავს ფილოლოგი და პოლიტიკოსი ბატონი ლევან ბერძენიშვილი. მოგესალმებით ბატონ ლევან. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. კარგია, რომ ვართ თქვენი მასპინძლები და ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენ გქონდათ ლექცია ახალციხეში უწყვეტი განათლების შესახებ და მინდა რომ ჩვენს გადაცემაში დავიწყოთ ან საუბარი განათლების სისტემით. როგორ ფიქრობთ, რა არის დღეს ჩვენი განათლების სისტემის მთავარი გამოწვევა? ბოლო პერიოდში არაერთი ცვლილება გახორციელდა განათლების სისტემაში. ან მივდივარ თუ არა სწორად და რა გვიშლის ხელს? Ну, მართალი გითხრათ, ჩვენ განათლებაში ყველაფერი გვა გამოწვევაც გვაქვს, წარმატებაც გვაქვს და წარუმატებლობაც გვაქვს. წარმატებაზე ვუცებ ვიტყვი, 2006 წლიდან ვარ ჩართული ბოლონიის პროცესში და ბოლოს და ბოლოს მივახციეთ იმას, რომ ჩვენი მაგისტრატი, ჩვენი ბაკალავრი და ჩვენი დოქტორი, დოქტორი არის მთელ მსოფლიოში. მეცაც გეტყვით, ქართველ სტუდენტს შეუძლია ზუსტად ისეთი ფასდაკლებით იყიდოს ეფლის პროდუქცია, როგორც ამერიკელ სტუდენტს და ქართულ პროფესორსაც ზუსტად იგივე პრივილეგიები აქვს, ანუ სერიოზულად. რაც 2006 წლამდე არ იყო. რაც აქამდე ნამდვილად არ იყო. ეს ყველაფერი მიღწევა, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულად შეიცვალა უმაღლესი განათლების სისტემა, როცა გაჩნდა არჩევითი საგნები, როცა გაჩნდა კრედიტების სისტემა და სხვა. აქ არაგვიშავს. საქმე კატასტროფულად ცუდად გვაქვს სკოლაში. სკოლიდან მოდიან მომზადებელი აბსოლუტურად ბავშვები. ეროვნული გამოცდა, რომელიც თავისთავად დიდი სიკეთეა, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კორუფციის წყარო იყო უნივერსიტეტებში და ინსტიტუტებში, კარგია, მაგრამ როგორც ჩანს, თავასა ძალიან დაბლა არის ჩამოწეული. ამიტომ უნივერსიტეტში მოდიან ბავშვები, რომელთა შეიძლება წერა კითხვა არის უნდა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. საინტერესოა, ეს იყო მაში, როცა ეროვნული გამოცდები დავიწყეთ იმ წლებში თუ ბოლო პერიოდში შეინიშნება ამ კაცებს? გაუარესება სახეზე არის, მაშინაც ცუდად იყო საქმე, მაგრამ სკოლას რაღაცა მნიშვნელობა ჰქონდა. დღეს სკოლას საერთოდ არანაირი დანიშნულება არ აქვს და ამიტომაც ხდება ასე, იმიტომ რომ სკოლის ატესტატი არაფერს არ ნიშნავს, სკოლის ნიშანი არაფერს არ ნიშნავს, სკოლის კატეს სულ არაფერი არ იცოდე, მაინც ჩააბარებ, იმიტომ რომ უბრალოდ როდაცელო 25%-ს აიღებ. ძალიან ადამიანები, რომლებიც ახერხებენ, ახერხებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ფიქრობ, რომ განათლების სისტემაში თუ რამე არის გასაკეთებელი, უპირველეს ყოვლისა სკოლა უნდა, იმიტომ უმაღლესი სკოლა რაღაცნაირად თავის თავს მაინც შედარებით მიხედა, იქაც არის პრობლემები, მაგრამ შეუდარებელია ეს პრობლემები საშუალო განათლებასთან. რა შეეხება განათლების იმ სახეობებს, როგორც აი პროფესიული განათლება და სხვა, საქართველოს უბრალოდ თავს იგდებს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთულ მოსახლეზე უნივერსიტეტების რიცხვით პირველი ადგილი ლამის სოფლიოში და პროფესიონალების მომზადებით ვართ უკანასკნელ ადგილზე, მაშინ როდესაც მშენებლობაც გვაქვს, ისიც გვაქვს და მუშები ჩამოყანს უცხოეთიდან. ანუ მუშები არ ყავს, ჩვენ ყავს პროფესორები, დოქტორები, აკადემიკოსები, მუშები არ ყავს, ლექტორები არ ყავს, გამსილებლები არ ყავს და ამავდროულად. ანუ საქართველოს არაპროპორციულად არის უმაღლესი განათლებისკენ გადახრილი, ყველას უნდა, არაფერი ცუდი ამაში არ არის. განათლების მიწრომადობა არის დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ნიშნული. ამ ხრივ მიწრომადობაში ჩვენ არაგვიშავს, ხარისხში ჩამორჩებით და რაც შეეხება დაწყებით განათლებას და სასკოლო განათლებას, აქ გვაქვს კატასტროფა. ამიტომ მე ფიქრობ, რომ განათლების სამინისტრო უნდა მუშაობდეს მარტო სკოლაზე. ფაქტობრივად მთელი პრობლემა არის იქ. და განათლების სამინისტრო ასაკეთებს გეტყვით, ისე წერს დებულებებს, თუ როგორი იქნებოდა იდეალური გაკვეთილი. მასწავლებელმა როგორ უნდა დახატოს ეს გაკვეთილი და მთელი დრო უნდა დახარჯოს იმაზე, როგორ დახატავს იმას, რასაც არ გააკეთებს არასოდეს, იმიტომ არავინ არ აკეთებს. ჩვენ გვაქვს პრობლემა. ჩვენ გვყავს მასწავლებლები, რომელთა გადამზადებას და იმას უკვე აზრი არ აქვს, შეუძლებელი არის ბევრ შემთხვევაში, ხოლო არ გყავს და შეგვიძლია გაუშვათ და უშვებენ პენსიონერებს, მაგრამ არ გყავს სათანადო ახალი კადრები, რომ ვთქვათ, რომ ვითარება შეიცვლება. უკრაინის პარლამენტში მაგალითად გადაწყვიტეს ქვეყნის გამოცვლა ასე, აირჩიეს მარტო ახალგაზრდები და ისე გამოიცვლება ეს ქვეყანა. პოლიტიკაში ხდება ასეთ განათლებაში. გინდა ახალგაზრდა მიიყვანე მასწავლებელი, გინდა ძველი, თუ არ აქვს სათანადო ცოდნა, არ გამოარაფერი. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენ არამარტო სკოლაში გვიჭირს შიგნით, კიდე გვიჭირს სკოლისთვის მომზადებული კადრები, ანუ ჩვენ ვერ ვამზადებთ კარგ მასწავლებლებს, რაც მართალი მართალია, ანუ უმაღლესი სკოლაც
მოიკოჭლებს სამხრეთ და მოკლედ სკოლაში გვაქვს დიდი პრობლემები. შეიძლება მოვიდეს სტუდენტი, რომ მათ ჩააბარა წარმოუდგენლად რთული გამოცდები და ძს და ხს ურევდეს და წს და შს. გამოცდები, რთული გამოცდები რაში ჩააბარა? იმ გამოცდებს გულისხმობ, რომელსაც მე არასდროს არ დავნიშნავ, მაგალითად უნარები და სხვა, რომელიც მე არაფერი არ მგონია. და არასდროს ტარდება გამოცდები, თქვა ჩვეულებრივ ენასა და ლიტერატურაში, არ არის სწორი, არც კრიტერიუმები მომწონს, არც მასალა მომწონს. ბევრი შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ალბათ დადგება დრო, როდესაც ვინმე მოვა და მიხედავს ამ ნაწილს, ანუ სკოლის ნაწილს. ფიქრობთ, რომ ვართ ჩიხში, ანუ მასწავლებლები, რომლებიც ასწავლიან, გავიდა უკვე დრო, ასაკი მოვიდა და იმ თანამედროვე რაღაც მიდგომებს ვეღარ წდებიან და ახალი კადრები არ ყავს, რომლებიც ჩაანაცვლებენ მათ. ახალი კადრები სხვა ჩვენ რიცხობრივადაც არ ყავს, არა მარტო კვალიფიკაციის პრობლემაა, თვითონ რაოდენობის პრობლემაც არის. ამიტომ და აი ეს გამოიწვევს იმას, რომ ნაკლები მასებელი გვეყოლება და კლასები გაიზრდება, იმის მაგალითად რომ შემცირდეს, იმიტომ რომ თუ კლასში 15-ზე მეტი ბავშვი უკვე ცუდია და 25-ზე მეტი თუ არის ეს კატასტროფა, იმიტომ აღერენ ვერაფერს ვერ ისწავლე და ვერ ასწავლე. ამ ფონზე ბატონო ლევან, განათლების სამინისტროს აქვს ერთი ახალი პროექტი, ახალი სკოლის მოდელი ასე ქვია. და ეს ახალი სკოლის მოდელი ითვალისწინებს იმას, რომ სწავლება უნდა იყოს არა დაზეპირებაზე ორიენტირებული, არამედ შემეცნებაზე. და ეს შემეცნება უნდა მრავალ მხრივ უნდა იფიქროს მოსწავლემ და უნდა მიიყვანოს ამ დასკვნამდე მასწავლებელმა. და ეს ითვალისწინებს ასევე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას სწავლების პროცესშიც. თუმცა ვფიქრობ, რომ გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მასწავლებელმა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, იგივე კომპიუტერული სისტემა არ იცის, მეილს ვერ აგზავნის მაპატიებენ ალბათ მასწავლებლები. როგორ გგონიათ, რამდენად იმუშავებს ეს ახალი სკოლის მოდელი პედაგოგებში და გვაქვს თუ არა შანსი ამღრივ გზა რომ განვითარდეთ? საერთოდ ახალი მოდელი თავისთავად მშვენიერია, რაც თქვენ ბრძანებთ. თუ შემეცნებაზე ვიმუშავებთ. თუ მას შესრულების შანსი აქვს და ხო, როცა იცით, წინასწარ იცით, რომ ამას ვერ გააკეთებ, ამის ეს ახალი მოდელი უბრალოდ დაიწერა იმისთვის, რომ მინისტრი თქვა, რომ აქ ახალი მოდელი თუ ის არ იმუშავებს, თუ არ არის მასწავლებელი, რომელიც ამას გააკეთებს, თუ არ არის ტექნიკა, რომელიც ეს სკოლა არის აღჭურვილი. თუ მასწავლებელს ტექნიკა აქვს, მაგრამ უნარჩვევები არ აქვს, თუ იმის გადამზადების პროგრამა არ არსებობს, თუ მათში ეს სურვილი არ არსებობს და სხვა, ეს ახალი მოდელი იქნება ახალი მოდელი და არ იმუშავებს უბრალოდ. გვაქვს გადამზადების პროგრამა. და მინდა გითხრათ კიდე, ეს მუდმივი ბრძოლა, ეგრეთ წოდებული დაზეპირების წინა, იცით, არის რაღაცა, რომელიც შეიძლება იცოდეს ზეპირად, მაგალითად ლექსი. ლექსი ვინ ზეპირად არის, ის იმან არ თქვას, რომ ლექსი იცის. თუ არ გინდა არასავლო ეს ლექსი, მე გეტყვით, რომელი ლექსები არის. გამოვიღოთ ალექსანდრე ჭავჭავაძე, გრიგოლ ორბელიანი, რუსეთუმე პოეტები, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლაში ეხმარებოდნენ, რუსეთს ამოვიღოთ, დავტოვოთ ბარათაშვილი, დავტოვოთ მარტო შედევრები, რომ თუ ასწავლოთ ზეპირად, ეგ არ უშლის ხელს აზროვნებას. აზროვნებას ხელს უშლის სისულელეს რო აზეპირებინებენ, ვიღაცა შტერის ნათქვამს რუსთავაზე რო აზეპირებინებენ კრიტიკოსის აზრებს. თორე ვეფხისტყაოსნინას აზეპირო რო იცოდეს ბავშვმა, ეს მავნეა და ვინც ამბობს რომ არ უნდა იცოდეს, ის არ არის მავნებელი. ეს სისულელე მოდის უტვინო, გაუნათლებელი და ბნელი ხალხისგან. მათ გონიათ რომ პროგრესი არის, რომ არაფერი არ იცოდნენ ცხოვრებაში ზეპირად და უკაცრავად. ვეფხისტყაოსნინას საზეპიროები აქვს და იმას უნდა ცოდნა. და თუ ოდესმე ეს შეიცვლება, მაშინ საქართველოს დაინგრევა, იმიტომ რომ დედასპიცა ვარ მინისტრებზე უფრო ვეფხისტყაოსანზეა დაფუძნებული ეს ქვეყანა. თუმცა თვითონ იდეა, რომ მრავალ მხრივ უნდა ფიქრობდეს, არ არის ცუდი იდეა. არის ცუდი იდეა, უბრალოდ არაა საჭირო ხაზგასმა, რომ საზეპიროს წინააღმდეგ ვომობთ. რაღაცები უნდა ვიცოდეთ ზეპირად და რაღაცა შემთხვევაში კი არ უნდა დავიზუთხოთ, არამედ უნდა ვიაზროვნოთ. ეს გასაგებია, რომ კრიტიკული აზროვნება და საერთოდ აზროვნება ეხმარება ადამიანს. ამისთვის საჭიროა პროგრამების არსებითი ცვლილება, ჰაგიოგრაფიის სერიოზული შეკრეჭვა, ვეფხისტყაოსნის სერიოზული გაზრდა, რუსების პოლიტიკის გამოღება ქართული სახელმძღვანელოებიდან და ცოტა მეტი გონიერება ამ თვალსაზრისით. ეს აუცილებელია. პროგრამა შეიძლება იმის ნახევარი იყოს, რაც ახლა ეს გააიოლებდა საქმეს. სამაგიეროდ მეთოდიკა არის შესაძლებელი და მასებლები გადასამზადებელი და
მოამზადოთ მაინც, ხო ვიცით რა რკავს ეს კადეთ. აი ამ ახალი სკოლის პროგრამის მიხედვით უნივერსიტეტებს შეუკვეთონ, რომ აი ეს მისთვის მოამზადონ მასებლებს და 5 წელიწადში, 4 წელიწადში მაინც ყავდეს. ახლა რა რკავს? იმიტომ თუ იმის იმედზე ვართ, რომ სკოლაში რამე ახალ შევიტანთ და ადამიანი, რომელსაც კომპიუტერი თვალით არ უნახავს, უცებ გახდება ესე იგი PowerPoint-ისა და Excel-ის და Access-ის მომხმარებელი და Word-ში shortcut-ების იმუშავებს მაუსარი ხმას, ამის იმედზე არ უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სკოლაში ბევრი ასაკოვანი მასებელია, რომელმაც ტელეფონზე პასუხის გაცემის მეტი არაფერი არ იცის ამ მოწყობილობის, რთული კომპიუტერული სისტემა არის. და WhatsApp-ების და იმის კიდე და კლასიოზის ბევრი ბავშვი საქმე რა არის იცით? ჩვენ ასაკოვანი ხალხი თუნდაც ყოველდღე მუშაობდეთ კომპიუტერზე. ჩვენ ვართ ვიზიტორები ამ სისტემაში. და ყავს ხალხი ბავშვები, რომლებიც რეზიდენტები არიან. ისინი იქ ცხოვრობენ იმ სამყაროში. კომპიუტერის, გაჯეტების, ტელეფონის, iPad-ის, საერთო პლანშეტების და ასე შემდეგ და ქსელების სისტემაში. რომელსაც ჩვენ ამ ნაწილში, აი ხო გენერ ყოველდღე ვიმუშავოთ, ვეღარ დავეწევთ, იმიტომ ის პატარა როარი უკვე ასე დაიბადა და იცის რომ ეს უნდა იყოს. მე იმ ეპოქიდან ვარ, პირველად თუ დავინახე რომ კაცი იმაზე ლაპარაკობდა ტელეფონზე, ვიფიქრე რა მაიმუნობა რა საკეთებს მეთქე, მობილური ტელეფონი. ჯერ წარმოვიდგინე რა საკეთებდა და ჩემი ძმა ყובה რომ პირველად რომ ნახა პარიში რომ კაცმა კედელში ხელი შეყორდა, იქიდან ფული გამოიღო ბანკომატი და შოქში ჩავარდა და ჩვენ ძველი ხალხი ვართ. ახლა ახალ თაობასთან მიუშვა მასალებელი, რომელთანაც ბავშვს უპირატესობა აქვს. კი. წარმოუდგენელია. მასალებს რა ავტორიტეტი უნდა კონდეს, როდესაც ინტერნეტზე და ლაპარაკობს რაღაცა და ბავშვი მასზე არის 10 ნაბიჯით, 20 და 500 ნაბიჯით წინ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება დიახ ძალიან სერიოზული გაახალგაზრდობა. და უნდა მოვიდეს ის ხალხი, რომელიც თვითონაც რეზიდენტია ამ სფეროში. რა დრო დასჭირდება გაახალგაზრდა? 4 წელი გვჭირდება. ეს მინიმუმია 4 წელი. მომზადებას, თქვა კადრის, ხო? ჩვენ ამ 4 წლით უნდა ვისა უნდა იყოს ისეთი პროგრამა, რომელიც ნელ-ნელა გადავა ახალ სკოლაზე 4 წლის განმავლობაში და ამასობაში 2-მა, 3-მა, 5-მა უნივერსიტეტმა სახელმწიფო შეკვეთა შეასრულოს იმ პირობით, რომ ჩვენ ამ ხალხს დავასაქმებთ. ანუ ეს ორივე სტილს, ორივე მხარისთვის სასარგებლო ის იქნებოდა, რა ქვია, შეთანხმება. მოამზადებენ კადრებს, სახელმწიფო წარმოფილი იქნება და სკოლებში ჩება ეს კადრები, მაგრამ არც ერთი მინისტრი არ ანგარიშობს, რომ 4 წელი იქნება და არც ერთი არ ყოფილა 4 წელი. ანუ 4 წელზე გათვლილი არ არის ეს პროგრამა. არა, მარტო 4-ზე, 10-ზე და 40-ზე უნდა გათვალონ, მაგრამ ეს არ არის გათვლილი. იმ უბრალოდ მიზეზს, რომ ეს მინისტრი, რომელიც ამას იტყვის, მე არ იქნება და ის მეორეს მოეწონება თუ არ გათმარიც. პენსიონერ მასალობლების ჯილდოს საკითხზე რას ფიქრობთ? ეს ცესნი 2 წლის საფასურს იღებენ ჯილდოს სახით და ტოვებენ სკოლას. თუმცა ტოვებენ, არ ტოვებენ მაშინათვე, ტოვებენ მას შემდეგ, რაც მისი შეცვლილი გამოჩნდება სკოლაში. მე ფიქრობ, რომ თავის ტკივილის გადაწყვეტა ბევრნაირად შეიძლება. შეიძლება დალიო. არის ეს ერთ-ერთი გზა თავის ტკივილს. შეიძლება დალიო ზოგადი წამალი, რომელიც ნებისმიერ ტკივილს ეძვის და შეიძლება დალიო სწორედ თავის ტკივილის წამალი. ამ შემთხვევაში მათ მოიფიქრეს ზოგადი წამალი, რომელიც საერთოდ ეძვის ტკივილს. ანუ მოვიშოროთ პენსიონერები და თავის ტკივილს არ გვექნება, მაგრამ ვარწავა ის მანამ სანამ ახალი არ მოვა და არავინ არ არის, არ არის გარანტია, რომ ახალი მას აჯობებს. იმიტომ ამ ხალხს შეიძლება გაჯეტებთან პრობლემა აქვს და სხვა, მაგრამ რაღაც გამოცდილება აქვს და მათ ბოლოს და ბოლოს გაუძლეს ბავშვებს. ის გამოცდილება მაინც აქვს, რომ მათ შეუძლიათ სკოლაში მუშაობა და ახალგაზრდა ხალხი მოდის, რომელსაც პირველივე წინააღმდეგობის მე სკოლა ეზიზღება, იმიტომ რომ ბავშვები არ არიან იოლები და ბავშვები ასაკოვან პედაგოგებთან სხვანაირად იქცევიან და თითქმის ანატოლებთან სულ სხვანაირად იქცევიან. ასე რომ ახალგაზრდა რო შედიხარ სკოლაში, უნდა გესმოდეს, რომ ეს არ არის ყველაზე ადგილი ადგილი. ამიტომ ეგერ მარტივად რო წლებოდეს საქმე ბებლებს გაუშვებს. ახლა ხო გითხარით, პოლიტიკა შეიძლება. აი უკრაინა მაგალითად ხო აიღო და მარტო ახალგაზრდები შეიყვანა პარლამენტში. იმის დავდი უკვე აღარ აქვს, რომ ვინმე კაკების აგენტი იქნება და ესე უბრალოდ ასაკით არ უწევთ. იქ შეიძლება ამან გამოიტანოს რამე შედეგი და სხვაგან არა. სკოლა უნდა იყოს შერწყმა ბებრების, ახალგაზრდების, გამოცდილების, ახალი ტექნოლოგიების და ერთად უნდა იყოს. და ბებერს, მასებს არ მოვთხოვოთ ახალი ტექნოლოგია. ახალგაზრდას მოთხოვოთ, არ შეიძლება ისე მოვიფიქროთ, რომ ისიც იყოს, ისიც იყოს და იმან ისე ასწავლოს, ამან ასე და საერთო ჯამში რამე კარგი მივიღოთ.
მაგრამ ამისთვის რა არის საჭირო? ძალიან ბევრი ფიქრია საჭირო და ხარ. ამისთვის საჭირო აზროვნება. აზროვნება კიდე ჩვენს მინისტრებს არ აინტერესებს, მათ აინტერესებს რა შეიძლება დიდხანს შეინარჩუნოს სკან. ბოლო გახმაურებული ასე ვთქვათ ფაქტი იყო დედაენასთან, რომელსაც თქვენ ისეთი კომენტარი გაგეთ, რომ მისახედია ეს თემა და არ შეიძლება 1912 წელს გამშობლი დედაენა შევიდა, თუმცა იქ იყო ადაპტაციაზე საუბარი. რანაირი ადაპტაციაც უნდა იყოს? გოგებაშვილის დედაენა შეიძლება გამოიცეს მხოლოდ როგორც კულტურული ძეგლი და მიეცეს საჩუქრათო, ასეთი წიგნი არსებობს და ხანდახან მასწავლებელმა გამოიყენოს. მაგრამ არ შეიძლება ის იყოს ძირითადი სახელმძღვანელო, იმიტომ რომ პედაგოგიური პრინციპები, რომელიც იყო გოგებაშვილის დროს, გადაიხედა ჯერ 30-იან წლებში, მე 50-იან წლებში და განსაკუთრებით კი 21 საუკუნეში შეიცვალა მთლიანად. დღეს ითვლება, რომ ის პრინციპი, რომ ერთი მასწავლებელი არის და ერთ სიბზნეს ასწავლის, არ არის სწორი და ცოდნა მიიღწევა ერთმანეთთან კონექციის პირობებში, როდესაც ბავშვი და მასწავლებელი თანაბრად აგებენ პასუხს მის ცოდნაზე. გოგებაშვილის წიგნით ეს არაფრით არ გამოვა. იმიტომ იქ ნათქვამი რომ შეხედე ნახაც, ეს რა თოხი და თოხი და აქ კიდე სულ სხვა პრინციპები არის საჭირო თანამედროვე, რომელიც გოგებაშვილი დიდი პატივისცემის მიუხედავად ყველაფერი ძველდება, არ ძველდება მარტო ვეფხისტყაოსანი, ილიადა და სხვა ხელოვნების გარდა ყველაფერი. პედაგოგიკა ძველდება, ფიზიკა ძველდება, ცოდნა ძველდება, გოგებაშვილიც ძველდება. მეთოდი თუ შეიძლება პატრონებან რომ დავიდოთ, მაგალითად აი-10 დაიწყო გოგებაშვილი, მეთოდი იყო ასეთი, რომ დაგვეწყო აი-10. არა პრობლემა, დავიწყოთ ყველა წიგნი აი-10 და გოგებაშვილის მიხედვით სხვა ჩვენი სიმხელა გავლენა მოახდინა, რომ ყველა თანამედროვე წიგნით წვდაწერო, რომ მაინც აი-10 დაიწყება. თუ გოგებაშვილთან გვინდა მისი სახელი შევინახოთ, ეს ერთი ამბავია, მაგრამ გოგებაშვილი ილია ჭავჭავაძე კი არა ლექსებს კი არ წერს. გოგებაშვილი არის პედაგოგი. პედაგოგიკაში მოხდა ცვლილებები. იან ამოს კუმენსკი შევცვალე და გოგებაშვილი რა ყოფილა და არც იმხელა პედაგოგი იყო, ახლა რო ვთქვათ, რომ ეს არასოდეს არ შეიცვლება და მსოფლიო შეიცვალა. შეიცვალა პრინციპები. ასე არავინ არ ასწავლის, როგორ ჩვენ ვასწავლით. სხვა ჩვენის გოგებაშვილის გარდა ერთი სახელმძღვანელო ვიცი მე, ვახტანგ გროდუნაიასი, რომელმაც სადა თანამედროვე გზაზე დაიყენა. დანარჩენები ისევ გზაზე არიან, გოგებაშვილის გზაზე, რომელიც განას წორი არ არის. დაძველ, ძველდება, ძველი ღვინოა კარგი. ძველი სახელმძღვანელო არ არის კარგი. თქვენ თუ გონიათ, რომ ინგლისური ბონკით უნდა ვისწავლოთ დღეს, როცა არსებობს სულ სხვა საშუალებები, ეს კი არა. ლათინური 1000 წლის წინ მკვდარი ენა დღეს ისწავლება ახალი ტექნოლოგიებით და ახლებურად ისწავლება. მაგალითად, ასე ვთქვი, მთლიანად ლათინურად დაწერილი სახელმძღვანელო, სადაც ერთ სიტყვა არ არის შვედური, შვედებს ასწავლიან. და გინდა საქართველოში მოიტანე, გინდა ქართულად ასწავლე, რა პრობლემა. არ შეიძლება ასეთი ჩაჭიდება, რატომ? რომ ვიღაცას გონი ახლა იმ პრემიერ მინისტრს მე დაგარკვევს, ეგონა რომ გოგებაშვილის სახელს ახსენებენ და ხალხში უყვარდება ქართული ოცნება. აი იყო სულ და ამას ეწირება ჩვენი ბავშვები, ჯანმრთელობა, განათლება და სხვა. და უკეთეს ბავშვებს მივიღებ თუ 1912 წლის თუნდაც ადაპტირებულ ვერსიას შევთავაზებ იმ მეთოდოლოგიით. რა ვიცი, თვითონ ამბობენ რომ მასებმა პიაჟე თუ არ იცის და მასლო დაღუბულიაო და პიაჟე და მასლო ვიცო და გოგებაშვილმა თუ რა სიცვლელია. ძალიან დიდი შეცდომა არის, უბრალოდ უვიცობის ნიმუში არის. უვიცობის თავრობა გაუნათლებელი და ბნელია. განათლების მინისტრი აზრზე არ არის და პრემიერ მინისტრი ხო იცით რაც იყო? დღეს არავის არ ახსენდება. პრემიერ მინისტრი უბრალოდ არისო. პრემიერ ახო პრემიერ მინისტრზე ვისაუბრებ. ცოტა ხანში მინდა რაღაცნაირად განათლების თემიდან წავიდეთ პოლიტიკაში. ორი წლის წინ იყავით ჩვენ სტუდიაში და მაშინაც ვისაუბრეთ პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარების შესახებ. სულ რაღაცა ორი კვირის წინ იყო ჩვენ თავსაყოველთაო განხილვა ამ საარჩევნო კანონმდებლობის და მაშინაც ვისაუბრეთ პროპორციულ სისტემაზე. როგორ ფიქრობთ, რა არის მაგიერი მხარე და დადებითი მხარეები აი ამ პროპორციული სისტემა? უნდა ვთქვათ ასე, რომ როგორც უნდა ჩატარდეს პროპორციული ტიპის არჩევნები, ეს არის პირველი სერიოზული გამარჯვება, უბრალოდ იმიტომ, რომ არ იქნებიან საქართველოს წურბელები მაჟორიტარების სახით. მე ახლა პარლამენტში ყოფილვარ, მიმუშავია, უყურებდი მაჟორიტარ, რა ხალხია მაჟორიტარი, მათ საქართველო და მისი პოლიტიკა და მისი კანონები არ აინტერესებს. მათ აინტერესებს მისი რაიონი რამდენს მიუღებს ბიუჯეტს და თვითონ რომელიც უფროსი იქნება. მას უნდა რომ რაიონის მეფე იყოს.
ეს კაცი ორგზის მავნებელია. ერთი იმით, რომ რაიონის მეფე არ ჭირდება, რომელიც სხვა შორის მეფობა ხო იცით, სხვა რამე არის, არჩეული არ არის ხოლმე, პოლონელებმა მოიფიქრეს, არჩეული მეფეები. მეფე თუ უნდა, გვარიშვილობა უნდა ქონდეს და საქართველოში მონარქია უნდა იყოს. მეფობა არ არის და მეორე. ეს ხალხი ტყვილად იჭრა პარლამენტში, უბრალოდ ტყვილად იწერებოდა, არავინ არცის, მაჟორიტარები არ დადიან. მაჟორიტარები არიან ტყვილად გადაყრილი ფული საქართველოს საზიანოდ. არა მარტო ტყვილად გადაყრილი, ანუ საქართველოს წინააღმდეგ მუშაობდა ეს სისტემა. ამიტომ მაჟორიტარები საქართველოს, ეს ასე არაა ყველგან. ინგლისში მარტო მაჟორიტარული არჩევნები და ვინ იტყვის, რომ მათ პარლამენტი არ უარგა და სხვა, მაგრამ საქართველოში ნამდვილად ასეა. საქართველოში, ისე იგი, ახალციხიდან თუ არის კაცი, საქართველოს ზოგადი პრობლემები არ აინტერესებს, აინტერესებს მარტო ახალციხეშთან როგორ იქნება მიმართება და თუ ახალციხეში და ხმა სამოიგებს და ისე არა. მაჟორიტარები შეისწავლეს რწმენებმა საქართველოში და თქვეს, რომ მაჟორიტარი რომ გამოვიდეს სიტყვით ან კანონ პროექტით და რაღაცა, შანსი ამის 100-დან არის 2%. ანუ მაჟორიტარის არსებობა საქართველოს პარლამენტში იყო მავნე. კარგია, რომ არ იქნება. ანუ პროპორციული სისტემა, როგორიც უნდა იყოს, უკვე უკეთესია იმაზე, რაც არის. ხა ჩვენ გვინდა, რომ ბევრად უკეთესი იყოს. ამიტომ ჩვენ თვლით, რომ ამ პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით კიდევ საჭირო არის დამატებითი რამეები. ბარიერის თემაზე. კი, ნულოვანი ბარიერი. ნულოვანი ბარიერი და რაღაც ტიპის ბარიერი. მე ვფიქრობ, რომ ნულოვანი ბარიერი არ არის თლად სერიოზული ამბავი, იმიტომ რომ თუ ადამიანს ან პარტიას აქვს ერთკაციანი მხარდაჭერა, ერთკაცი ჩევს საქართველოს პარტიიდან, რაში გჭირდება ეს ერთი ძალი? ხო ვიცით, ეს ერთი კაცი მიებმება ხელისუფლებას. ის ვერ იქნება მარტო კაცი, ვერ იქნება ოპოზიციონერი. ხო, ფაში მისი აზრი მაინც არ გავა. ხო, და არა, ამიტომ მიებმება. არ მოიკლავს თავს იმით, რა ქვია. იქნება იყოს ესეთი. შეიძლება ერთი ძალი ასეთი კაცი. ერთი ასეთი კაცი ვიპოვოთ, მე ვიცი რომელი პარტიიდან იქნებოდა ეს ერთი კაცი და იმ პარტიას სწორედ მასე შანსები აქვს ერთი და ორი კაცის. მაგრამ მე არ თვლი, რომ ეს სწორია. დიახ. პატარა ბარიერი 3% მაგალითად იქნებოდა უფრო ბუნებრივი. მაგრამ მე არ თვლი, რომ ესაა დრამატული. თუ ვიღაცა ამბობს, რომ ა ახან ასე ასულ არ გვინდა პროპორცია, ასე არ ვიტყოდი. ნულოვანი კაც იყოს, ნულოვანი. უბრალოდ შანსი, ვინც მოიფიქრეს, ის ფიქრობს, რომ ის თითო კაციანები ჩემი იქნება. ამ ესა მოფიქრებული და ასეც იქნება, მაგრამ ეს არაა ტრაგედია, იმიტომ ბევრი არ იქნება ასეთი და ნუ რაც იქნება იქნება. რა შეეხება იმას, რომ ბლოკები არ შეიძლება ვთქვათ ამას რომ ამბობენ. ეს უკვე სერიოზული პოლიტიკური დივერსია. რას ქვია ბლოკები? რატომ არ უნდა შეიძლებოდეს ბლოკები? ხელისუფლება მოსული არის საარჩევნო ბლოკის სახით ხელისუფლებაში, ხო? თვითონ კი არის მოსული, მაგრამ ახლა ამბობს, რომ არ უნდა იყოს. და ბლოკები რატომ არ უნდა იყოს? ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ გამსხვილებას და ბლოკი რა პირიქით ხელს არ უწყობს გამსხვილებას. ბლოკით რო გავა, ის ხო ფაქტობრივად ერთი პარტია ხდება, მერე თუ ახლა ერთად იყვნენ არჩევნება, მერე რა დაშლის და რომც დაიშალოს მაგალითად, რატო უნდა იყოს ეს აკრძალვა? რა აკრიატება? საქართველოს ინტერესისა და არ არის საქართველოს, ქართული ოცნების ინტერესი არის, კი არის ქართული ოცნების ინტერესი. იმიტომ რომ ეშინია ვიღაცამ არ მოუგოს არჩევნები და უნდა რომ გაიღოს 30% და მაინც აიგდოს ხელში ძალაუფლება. ხო ნათელია მეტი არა აქვს. ამას ანგარიშოთა ბლოკით რომ მოვიდეს, ვიღაც ხო შეიძლება 31 აიღოს, მოუგოს. და ამიტომ უნდა ფრაგმენტაცია. მაგრამ ეს არაა საქართველოს ინტერესი. საქართველოს ინტერესი არ არის რომელიმე პარტიის გამარჯვება და დამარცხება. საქართველოს ინტერესი არის, რომ მოქალაქის მიცემული ხმა რაც შეიძლება სამართლიანად აისახოს პარლამენტში. 30% მოგეცი და 90% ნუ დამაჯდები თავზე და 25%-იანი პარტია 100%-იან ძალაუფლებას ნუ აიღებს. უცხოეთში როგორ ხდება? აი ლიბერალები როგორ შეიძლება საერთოდ ხელისუფლების სათავეში მოვიდეს, როცა არსად 15%-ზე მეტი არ აქვს? როგორ შეიძლება ლიბერალი, როგორ შეიძლება ქვეყანაში 15%-ზე მეტი კონდეს? არ არსებობს ეგეთი. ეს არის განათლების უმაღლესი ცენზის ზევით და ზევით ვინც აძლევს ხმას. მაგრამ როგორ მოდიან ხელისუფლებაში? ისე მოდიან, რომ ლიბერალი რო იღებს 15%, კონსერვატორი შეიძლება აიღოს 14%. ну 10% დაჯობა და ამიტომ თავრობას აყალიბებს. ანუ პოულობს კოალიციას და სხვა. ასეთი რამ არის სასარგებლო საქართველოსთვის. მაგრამ თუ იღებს 15 და 20 ხელისუფლებას 15 და 20-ის გეკუთვნის და არა 1000-ის.
დღეს დღევანდელ ხელისუფლებას უჭირავს ისეთი პოზიცია, თითქოს თელმა ხალხმა მაგას მისცა ხმა და ხო ნახეთ რომ ასე არ არის, ნახევარ საქართველოს ხმა საერთოდ არავისთვის არ მიუწია, იმის ნახევარმა მის ანუ 25% აქვთ მათ რეალურად და მართავენ 100% ან ქვეყანა. ანუ ქვეყანაში ერთი კაცი მართავს სამ კაცს, რომელიც მას არ ეთანხმება. ეს უსამართლობაა. აი ეს სისტემა გვინდა რომ გამოიცვალოს. როცა საუბრობ პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებაზე, საუბარი მიდის იქამდე, რომ თუ აღარ იქნებიან მაჟორიტარები, რეგიონებიდან ხმა იქნება ნაკლები. ანუ რეგიონულ პრობლემებს აღარ მიექცება იმდენი ყურადღება, აღარ მიექცება და სიებში წარმოდგენილი შეიძლება იყოს მხოლოდ თბილისი. და ადამიანი როცა მივა ხმის მისაცემად, ის არ ჩაიკითხავს 150 კაციან სიას, რომელია ჩემი რეგიონი და ვინ არის აქ, რომ რაღაცა ხმა მივცე. როგორ ფიქრობ, დაიკარგება თუ არა რეალურად ეს რეგიონული ხმები? თუ პარტიები ესეთი უპასუხისგებლოები და სულელები არიან, რომ რეგიონებში არ დადიან და არ უხსნიან მათი გამარჯვების შემთხვევაში ამ რეგიონს, ვინ წარადგენს და რომელ ადგილზეა ეს კაცი და არის თუ არა გამსვლელი და ისი გამკეთებელია და არ წარმოუდგენს ამ კაცს და არ დაანახებს და ასე შემდეგ, რომ სიაში თუ მართლა თავის თბილისის ნაცავებს შეიყვანენ მარტო, დიახ, ის პარტია დაკარგავს, მაგრამ ეს სამართლიანია? მე მაგალითად რო ვიყო პოლიტიკური ძალა და დავწერე სია, ამ სიაში შევიყვან რეგიონებს იმის მიხედვით, რომელი რეგიონიდან რისი იმედი მაქვს. პრაგმატული არის შევიყვანო და მივიღო ხმები. თორე და თბილისი მოვა და თბილისი მომცეს ხმებს და ვინჭკიანი იქნება და რეგიონებს გაითვალისწინეს, გაიმარჯვოს. და ეს მარტივად არ არის, რომ თუ კანონში ისე არ წერი, ასე მოხდება. ეგ სხვა შორის კაჩვინ მარიცის როგორ მოხდება სინამდვილეში. შეიძლება პროპორციული სქემის დროს გამომცხადება ამ ურჩევლების მეტი იყოს, ვიდრე მაჟორიტარული დროს. შეიძლება, იმიტომ რომ არის ქვეყნები სუფთა პროპორციული, რომელთაც აქვთ 80%-იანი გამოცხადებები. და არის ქვეყნები მაჟორიტარული, რომელთაც 35%-იანი აქვს გამოცხადებები. თუმცა სხვანაირი რამეც არის. საქართველოში სოციოლოგია და კვლევა ისე დონეზეა, რომ ეს ყველა ლაპარაკი არის ბლა-ბლა, იმიტომ არავინ არ იცის სიმართლესა და საქართველოში შეუძლია უწინასწარმეტყველო პარტიას 9% და აიღოს 85. არა პროგრესირებადია ყველაფერი. ეს ხელ მოხდა. არა მარტო საქართველოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნებში 6-მა უზარმა გელაპებმა და სხვებმა თქვეს, რომ იმარჯვებს კალბატონი კლინტონი და გაიმარჯვა ტრამპი. მინტონმა მართალია მეტი ხმა მიიღო, მაგრამ ამერიკული სისტემა როგორიც არის, სამართლიანად რაცა მიჩნეული და სხვა, თუმცა ორ საფეხურიანია, იქ თქვენ ამომრჩევლებს ირჩევთ, რომლებიც პრეზიდენტს ირჩევენ რეალურად. და იქ გაირკვა, რომ ხმების რაოდენობა არ ყოფნის და გაირკვა, რომ ექსივე მსოფლიო სახელის ორგანიზაცია შეცდა, იმიტომ რომ ამერიკელებმა დამალეს თავისი სიმპათიები უკიდურესად მემარჯვენე და ქსენოფობიური პრეზიდენტის მიმართ. თურმე აქვთ ეს სიმპათიები, მაგრამ ერიდებოდა ამაზე ლაპარაკი. მისცეს ხმები. ეს იყო მისი ბოლო შანსი, სხვა ჩვენს, იმიტომ უნდა გითხრათ, რომ თვითონ მოსახლეობის სტრუქტურა იცვლება ისე, რომ მარტო თეთრები ვეღარ გადაწყვეტენ ამერიკის ბეწვმოვალში. ანუ მარტო ძირძველი, ვერელი ამერიკელები. მაგრამ ბოლო შანსით ხო ხედავთ ისარგებლეს, ასე რომ გამოკითხვები არ არის ყველაზე საიმედო. და თუმცა ხომ გეუბნებით, პარტიები ესეთი უჭკუები არ იქნებიან, რომ რეგიონებიდან ხმები დაკარგონ. თვითონ მოიფიქრებენ, როგორ მოიპოვონ რეგიონიდან ხმები. ე ბატონო, პროპორციული სისტემით არჩევნები იყო ერთ-ერთი მოთხოვნა 20 ივნისის აქციების და კიდევ ერთი მოთხოვნა იყო შინაგან საქმეთა მინისტრის გადაყენება. გახარიას გადაყენება. ასე თუ ისე ორივე მოთხოვნა, ანუ გახარი აღარ არის შინაგან საქმეთა მინისტრი, პროპორციული არჩევნების შესახებ საუბრობთ, დავიწყეთ საუბარი. რა 2020 წელს გვექნება პროპორციული არჩევნების სისტემა. როგორ ფიქრობთ, რა იყო საერთოდ ეს 20 ივნისის აქცია? მოდი ასე ვთქვათ, რომ შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს და ეს კარგია, რომ ასე მოეჩვენება, რომ 20 ივნისმა მოიტანა პროპორციული არჩევნები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერთან ერთად ევროპის საბჭომ და კერძოდ ისე იგი მისმა შესაბამისმა სამსახურმა, რომელიც კონსტიტუციაზე მუშაობს, საქართველოს უთხრა, რომ 24 წელს რატო გადაიტანეთ პროპორციული არჩევნები, 20 წელს რატომ არ არის? ეს საკვედური იყო. და ისინი ამ საკვედურს ახლა საჯაროდ ასე ერთხელ თქვეს, მაგრამ მე არაჩერებდნენ ენას და მუდმივად ითხოვდნენ ამას და გადმოიტანეთ. ანუ ვენეციის კომისია სათაბაშო ადგილი არ არის.
ვენეციის კომისიის ზეწოლაც იყო და დაემატა ახალგაზრდების მოთხოვნა და მიხვდნენ, რომ ამ შემთხვევაში ორ გულღელს ერთად კლავდნენ, ევროპასაც აჩერებდნენ და აგერ ახალგაზრდებსაც მთავარ მოთხოვნას უკმაყოფილებდნენ. დიახ, რა თქმა უნდა, პროპორციული არჩევნების მოთხოვნა იყო ძალიან მოულოდნელი ახალგაზრდებისგან. იმიტომ ახალგაზრდები ემოციური ხალხია და ითხოვენ მარტო იმას, რაც გადადგეს ის, გადადგეს ეს და აღმასერ და მერე მოუმატებდნენ. მაგრამ ახალგაზრდებმა მოულოდნელად დააყენეს სერიოზული საკითხი პროპორციული არჩევნების და ამ შემთხვევაში ყველა მოიგო. ვენეციის კომისიამაც, ხელისუფლებამაც და ახალგაზრდებმაც. ასე მოხდა და ძალიან კარგი. პარლამენტის თავმჯდომარე წინა დღეს, როცა მოთხოვნა იყო გადადგარიყო, მეტი არაფერი არ მოხდებოდა. არც პროპორციული არჩევნების მოთხოვნა იქნებოდა, არც გახარი ეს გადადგომა. ხელისუფლებამ ორი დათმობა განახორციელა და თქვა, რომ ახლა მესამესაც გვარდავთ. საქმე ის არის, რომ უცებ მათ დაინახეს შანსი, რომ გახარია არა მარტო გადასაყენებელი არ არის, არამედ დასაწინაურებელია, იმიტომ რომ გახარი არის ერთადერთი მათი აზრით გასაღები მომავალ არჩევნებში გამარჯვების. და მერე მოისვლიან გახარიასაც, რა თქმა უნდა, ახლა ეს ბიზინა ივანიშვილის უნდა არჩევნებში გამარჯვება. ამისთვის ის წავიდა სულიად არაპოპულარულ ნაბიჯებზე, იმიტომ რომ იმას არ ჭირდება ის ხმები, რომელიც არ აქვს და არ ექნება. ახალგაზრდების ხმებს ის უკვე ვერ მოიპოვებს და თან ფიქრობს, რომ ახალგაზრდები ცოტანი არიან, ზოგადად არ დადიან არჩევნებს. და გახარიათი კი უნდა, რომ იმათი ხმები წაიღოთ, რომლებიც ორჭოფობენ და ამბობენ, ხელისუფლება უძლურია, ამ ხელისუფლებას ძირითადი ბრალი ედებოდა არაეფექტიანობაში. ხომ მართალია, ყველა ვიცით, რომ არ ვარგა ეს ხელისუფლება, არც რიქითა, არც აქითა, არც მკაცრია, არც მობიერია, ნუ მოკლედ უმაქნის ხელისუფლება, უუნარო არის მთავარი სიტყვა, ცვედანი ხელისუფლება. და დაინახეს შანსი, რომ რა ცვედა, აგერ თვალების დამთხრელი, ვაშკაცი, თავის თავზე ამღები და სხვა. სინამდვილეში გახარი ასეთი არ არის, არანაირი ვაშკაცის არ არის, არანაირი პრინციპული ის არ არის. გახარია არის ძალიან დაბალი მორალური ღირებულებების ადამიანი, მაგრამ აქვს განსხვავებით წინა პრემიერ-მინისტრის, აქვს ინტელექტი. განსხვავებით ვიღაცისგან არის ცინიკური, განსხვავებით ვიღაცისგან შეუძლია, ასე ვთქვათ, ითამაშოს კაცრი და ესა, და რაც თავი აქვს მხარდაჭერა მეზობელი ქვეყნისაგან, განსხვავებით ბევრი ვინმესაგან. ამიტომ ბიძინა ივანიშვილის გათვლა ასეთია: ამ ლიბერალების და ახალგაზრდების ხმები მაინც არ მაქვს, ხოლო 50% ამბობს, რომ მთავრობას ხმას მიცემდი უბრალოდ უუნაროა, და აგერ დავანახებ, რომ უნარიანი კაცი მყავს და იქნება ხმები მივიღო. სწორი გათვლა ალბათ მისთვის, ხო, 30-ის მაგრად 32%-ს აიღებს, მაგრამ საბოლოო ჯამში გახარიათი გამარჯვება საქართველოს არ უწევია და გახარია იქნება ეპიზოდი ამ ისტორიაში, როგორც პირველი ზნეობრივად ისე გადაგვარებული კაცისა, რომ ბავშვს, რომელსაც თვალები დათხარა, ბოდიში არ მოუხადა და რაც თავარია, მსხვერპლად არ აღიარა. არ აღიარებენ მსხვერპლად მაკო გომურს, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელ ახალგაზრდობას აფურთხებენ სულში ყოველდღე. ხოლო ეს ანგარიში რაზეა, თვითონ რა გვინდა ახალგაზრდები ბებრების ხმებს აღიარებენ, თუმცა ბებრები გვტებიან და ახალგაზრდები მოდიან, ეს მინდა ყველა შევახსენო. მეც ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ წამსვლელი ხალხი ვართ, მოდიხართ თქვენ და თქვენ ხელში იქნება ქვეყანა და თქვენ გამწავდით. ახლა ახალგაზრდობა გამწავდა ამ დანიშნით, ფაქტობრივად მათ უთხრეს, რომ დიალოგი თქვენთან არ გვაინტერესებს, თქვენ საერთოდ გვაინტერესებს. უნდა მოხდეს რა, რასაც მე ვარაუდობ, რომ შეიძლება მოხდეს: არჩევნებზე ახალგაზრდობა არასოდეს არ დადიოდა და ეს არის დაახლოებით 500,000 კაცის მომატება. უცებ რომ მოვიდეს ეს იქნება მეცხრე ტალღა, რომელიც გადალეკავს ყველაფერს. განურჩევლად იმისა, ვის მიცემენ ხმას. არც ერთი არ მოვა იმ ხელისუფლებისთვის ხმის მისაცემად, რომელიც ეუბნება თვალებს დაგთხრით და მადლობა გვითხარი, იმიტომ მეორესაც დაგთხრით, ვარ მეტყვი მადლობას. ამ შემთხვევაში ვის უნდა მისცენ, გინდა მისცენ იმას, გინდა ამას და იმას, თავარია რომ იმას არაძლევენ, ვინც არის, და წაილეკებიან. ეს შეიძლება მოხდეს. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს მოხდება, იმიტომ რომ ახალგაზრდობა, რომელმაც პირველად დააყენა სერიოზული პოლიტიკური მოთხოვნა და მიაღწია წარმატებას, მერე არ ჩერდება ხოლმე. მე შეგახსენებს საქართველოს დამოუკიდებლობა როგორ არის მოპოვებული.
1978 წელს ახალგაზრდობამ მოითხოვა, რომ არა მოეღოთ 75 პუნქტი საქართველოს კონსტიტუციიდან, რომელიც ამბობდა, რომ ქართული არის სახელმწიფო ენა. ეს იყო ფორმალობა, იმიტომ რომ საქართველოში ყველაფერი მაინც იქ იყო რუსული, სადაც საჭირო იყო, და იქ იყო ქართული, სადაც საჭირო იყო. ეგ არაფერს არ ცვლიდა. მაგრამ ახალგაზრდობა გამოვიდა, ტყვიას არ შეუშინდა, ტყვია ვერ ესწრებოდეს და მათ მიიღეს წარმატება. 78 წლის წარმატებამ წარმოშვა 80-იანი წლების ეროვნული მოძრაობა და რწმენა იმისა, რომ ჩვენ დასაც გვინდა იმას გავიტანოთ. აი ამ წარმატებამ, რომ ახალგაზრდობის მოთხოვნამ და არა ევროპის და სერიოზული კონსტიტუციონალისტების მოთხოვნამ. და რა დაუთმეს მას ხო გახსოვთ, გამოვიდა ერთი მაჟორიტარი და თქვა, მე არა ვარ თანახმა და ბიძინამ თქვა, ახალა თუ არ არიან თანახმა, თორე ხო იყო კონსტიტუციის მოდელი, ხო ეგეთი იყო შემოთავაზებული თავიდანვე. მაშინ ვერ შეცდომა დაუშვეს, რომ დაუჯერეს ერთი სააპტიაკო გიგანტს თავისი ბრძნული აზრები, რომ ჩვენ არა ვართ თანახმა. საქმე ის გახლავთ, რომ ახალგაზრდებმა ამ წარმატების მერე უკვე იციან, როგორ უნდა გააგრძელონ და გააგრძელებენ ასე, მაქსიმალურად ბევრი მოვიდნენ საარჩევნო ურნებთან. დამთავრებულია ყველას საქმე მერე. ყველას. ეს არის ის, რასაც ჩვენ ველოდებით. ჩვენ რატო ველოდებით, ამას გეტყვით. საქართველოს არეშველება მანამ, სანამ მის ხელისუფლებაში ამურჩევლებისა და არჩეულების სახით არ იქნებიან ისინი, ვინც დაიბადნენ დამოუკიდებლობის დროს. ყველა ადამიანი, ვინც დაბადებული არის საბჭოთა კავშირში, შინაგანად არის მონა და ეს მონობა მან უნდა დაძლიოს. ვიღაცამ დაძლია, უმეტესობამ ვერ დაძლია. ადამიანები, რომლებიც სახში ცხედან არ მონაწილეობენ არჩევნებში, არიან საბჭოთა კავშირში, რამდენიც უნდა ილაპარაკონ სამშობლო უყვართ, ესენი სინამდვილეში არიან აბსოლუტურად უმაკნისი ხალხი, ქვეყნისთვის არაფრის ღირებული შემქმნელი, თუ გინდა გენიოსები იყვნენ. იმიტომ შენ ქვეყანა სჭირდება მარტო ერთი და მიდი და დააფიქსირე შენი აზრი და შენ არაფიქსირე და მე დღედაღამე ლაპარაკო დედარაცუნი მთავრობა რა დეგენერატები არიან და ასე. თუმცა ისინი ფიქრობენ, რომ აზრი არ აქვს მათ ხმის დაფიქსირებას. აი, ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ აზრი არ აქვს მის ხმას, არის საბჭოთა ადამიანი. მაგის თქმა მინდა სწორედ, ახალგაზრდებს გონიათ, რომ მათ ხმას აზრი აქვს. იმიტომ, რომ ისინი ასეთ პირობებში დაიბადნენ, ისინი არ არიან შეშინებული, ისინი არ არიან ცინიკური, ისინი არ არიან გათახზირებულები ბევრი რამით და მათ არ აქვს ეს ფიქრი, რომ გინდა მარჯვნიკა, გინდა წადი, მაინც არაფერს არ ეშველება, გლეხი კაცი არავინ არ არის და ამ შემთხვევაში. ახალგაზრდა კაცი ართო ნიტო ჯობია იყო ცოცხალი, ზაღლი, ვიდრე მკვტარი ლომი. ასეთი გამოთქმა ჰქონდათ რომაელებს. ხო, ამათ ურჩევნიათ მკვტარი ლომობა. და ესენი არის მკვდარი საზოგადოება. საზოგადოება, რომელიც არჩევნებში არ მონაწილეობს, მკვტარი ნაწილია. მამადაშვილი ამბობდა, რომ სიკვდილი არ არის სიცოცხლის შემდეგ, სიკვდილი არის სიცოცხლესთან ერთად. ასე რომ ჩვენ აქ დავდივართ ცოცხლები და მკვტრები ერთად. აი ის ნაწილი, რომელიც პოლიტიკაში არ მონაწილეობს, მკვტარია. პოლიტიკურად მკვდარი. მე ყოველთვის ვამბობ ერთ ფრაზას. არისტოტელემ თქვა, რომ ადამიანი არის პოლიტიკური ცხოველი. ვიღაცები როტრაბახობენ, მე არც ერთ პოლიტიკაში არა ვარ, მე არც ერთ პარტიაში არა ვარ, პოლიტიკაში არა ვარო მეო. ის ამბობს, რომ იგი არ არის პოლიტიკური ცხოველი, არამედ არის უბრალოდ ცხოველი. ამიტომ სატრაბახო არაფერი არ არის. არჩევანი უნდა გააკეთო. არჩევნის გაკეთება ძნელია. აი საპრეზიდენტო არჩევნებში ძნელი იყო არჩევანი, მაგრამ უნდა მიხვიდე და უნდა გააკეთო არჩევანი. უნდა იპოვო უკეთესი. ორივეს გადახაზვაც კი გადადება არის აზროვნები. თუ უკეთეს ვერ არჩევ, ისე იგი ცუდადაა შენი საქმე. არ აქვს სწორი აზროვნება, სწორი კრიტერიუმი. მეტი უნდა ეზო. ბაზარში მივდივარ, ცოლმა დამაბარა, მომიტანე ყველი, უნდა გავაკეთო ხაჭაპური. მივედი ბაზარში, ვეუბნახე კარგი ყველი, დავბრუნდი, ამბობ ბაზარში ყველი არ არის. ცოლი მეუბნება, აბა როგორ გავაკეთო ხაჭაპური? უნდა იყიდო არა კარგი ყველი. უნდა აირჩიო არა კარგი პრეზიდენტი, მაგის შანსი ცოტა. უკეთესი უნდა აირჩიო. უკეთესი არასოდეს არ არის აუცილებლად კარგი. ჩვენ ყოველთვის უნდა გვესმოდეს, რომ კარგის ძებნაში და გვეღუპება უკეთესი და უკეთესი გვინდა ჩვენ. ანუ ორივე შავია, ხო? და კი, მაგრამ მე ხო უფრო რუხი ცოტა ურევია, ხო? ხო, აი ის ჯობია. ეს უნდა გვესმოდეს, რომ ასეთ დროს არჩევანი აუცილებლად კეთდება. პოლიტიკოსები გამოვიდნენ,
პოლიტიკოსები და გვითხეს არ გააკეთოთ არჩევნები. ეს პოლიტიკოსები ახლა მტარი პოლიტიკოსები არიან. ამას რო ითქვი, რომ არჩევნების დისკრედიტაციას ეცევი ფაქტობრივად დემოკრატიის. დემოკრატია შტერობა ყოფილა, თუმცა არჩევანი არ კეთდება საქართველოში. არ მუშაობს დემოკრატია, რას გავსის ის ანეკდოტი იყო ასეთი საბჭოთა დროში, რომ საღაცა ერთ-ერთ კათოლიკურ რეგიონში ცხელი-ცხალი გააყვანეს და მე რა გამოიყვანეს, იმიტომ იქ თქვენს არ გაამართლაო. არ გაამართლა, ხო იცით, შეიძლება ხელი დაიწვანა რაღაც. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. ნახოთ რა იქნება 2020 წელს. მეც მეტი მაქვს რომ ახალგაზრდები სამოქალაქო აქტივობა მაღალი იქნება და შეიცვლება, ცვლილება მოხდება. მნიშვნელოვანი მადლობა ჩვენ სტუდიაში რომ მოგწანდით, იყავ ჩვენ სტუმარი. საინტერესო ისაუბრე რაც თავარია. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი იყო ფილოლოგი და პოლიტიკოსი ბატონ ლევან ბერძენიშვილი. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.